გახლავართ მანანა დოიაშვილი. ფილოლოგი, მწერალი, დრამატურგი. ახლა უკვე გეშტალტ ფსიქოლოგიის სტუდენტიც. წერ პიესებს, მოთხრობებს, ბარათებს წერილების სახით. ამიწერია ლექსებს, მაგრამ ჩუმად ჩემთვის საიდუმლოდ ისე რომ აღარც წამიკითხავს. წერ ძალიან ძველმოდურად, ანუ კალმით და ფურცლით, მუხლებზე და ეს არის ჩემი საყვარელი პოზაც და საქმიანობაც. რა არის კულტურა? აი, იმდენაირი დეფინიცია, იმდენაირი განსაზღვრება, აწიტუდი არსებობს კულტურის შესახებ, რომ თითქოს შეუძლებელია მას რაიმე დაამატო, მაგრამ თვითონ ეს კითხვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თითოეულმა ადამიანმა დაუსვას თავის თავს. იმიტომ რომ ამ დროს უღრმავდები, ძალიან ღრმად შედიხარ შენს თავში და ქვემოთ ნახულობ საცავს, რომელიც სავსეა სოციალური კულტურული ნიღბებით, რომელსაც ხმარობთ ყოველ დღე, გამოვიყენებთ ყოველ დღე. აი ეს მოიტანა კულტურა, მაგრამ აი ამ ნიღბებს შორის დაკარგული გვაქვს ჩვენი საკუთარი თავი. და ვეძებთ მას, ვეძებთ, კითხულობთ, სათხარ, სათხარ და რომელიმე ერთ-ერთი ნიღაბი გვპასუხობს, რომ აქ ვარ, არა, აქ ვარ, არა, აქ ვარ და სინამდვილეში ვშორდები ჩვენს ბუნებრივ საწყის, ჩვენს მეობას, ჩვენს თვითობას. აი ეს მგონია, რომ არის აი ამ ჩვენი საამაყო ცივილური სამყაროს მიერ მოტანილი კულტურის პრობლემა და ამიტომ არის მნიშვნელოვანი სწორედ ამ კითხვის დასმაც შენი საკუთარი თავისთვის. მე მოახერხე ის, რომ ხელოვნებაში ვცადე და ვიპოვე ჩემი თავშესაფარი და აი ამ ყველაფერს, ფოთვებს და ყველაფერს გავეკეცი და აქ რეალისტი. კი, ეს ხელოვნების ხალხ შეუძლიათ, მაგრამ სხვებმა რა ქნა. კულტურა არის სულის ეკოლოგია. და ესეთი ძალიან ცნობილი გამონათქვამი არსებობს და რასაც ვეთანხმები კიდეც, რა თქმა უნდა. მაგ შემთხვევაში, ესე იგი, კულტურა წმენდს სულს რაღაცისგან, ცუდისგან, რაღაცა მინარევისგან. და რა არის მინარევი, რისგანაც კულტურა წმენდს სულს? და ერთპიროვნულია ამის პასუხი. ეს არის ბუნება. ეს არის ბუნება. ბუნება არის ის, რაც თავისთავად შეიქმნა ადამიანის ჩარევის გარეშე, თვითყობადია და ყოველთვის იქნება ესეთი. და კულტურა არის ადამიანის მიერ შექმნილი, ხელოვნურად შექმნილი იმისთვის, რომ სწორედ აი სწორედ იმისთვის, რომ მოსულიყავით აქამდე და გადარჩენილიყავით. მაგრამ არსობრივად კულტურა დაუპირისპირდა ბუნებას. მოხდა მათი დაპირისპირება. ისევე როგორც კულტურას ჭამს პროგრესი, კულტურა ჭამს ბუნებას და ითხოვენ ახე შეჭამას პრინციპი წამოვიდა უეცრად რაღაცნაირად და სინამდვილეში, ხო? არც თხა, არც მგელი, არც თაგვი, არც ჯანგი, არც არაფერი არ იარსებება ამ ლექსში, რო არ ყოფილიყო ვენახი, ანუ ბუნება. და ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემა ის არის, რომ ძალიან დავშორდით და დაუპირისპირდით ბუნებას. ანუ რა გააკეთა კულტურამ, რომ ერთი ბუნებრივი ენერგიის სუბლიმაცია მოახდინა მეორე ხელოვნურ ენერგიაში და ჩვენგან განიდევნა ჩვენი მთავარი, ჩვენი საკუთარი თავი. და იმისთვის, რომ დაუბრუნდეთ მას, უნდა მოძებნოთ, აი რაღაცა ხიდი, რაღაცა, არ ვიცი, გზა, გვირისტირო, დავიწყოთ მიბრუნება ნელ-ნელა ბუნებას და რომ დავიბრუნოთ ჩვენივე თავები, აი ჩვენივე თითობა, დავიბრუნოთ ჩვენ თითონ.